გამარჯობა, მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და თქვენ უყურებთ ვიდეო გაკვეთილს, რომელსაც გთავაზობთ ელექტრონული აკადემია და კომპანია GeoSofti. წარმოგიდგენთ Google-ის სერვისებიდან ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ფუნქციონალს, რომლისთვისაც დაგჭირდება გადავიდეთ აუცილებლად დოკუმენტებში და ეს ვიდეო არის განკუთვნილი მათთვის, ვისაც არ უყვარს წერა, ასე ვთქვათ, ეზარება ბეჭდვა და მოდით ვნახოთ რა შეიძლება შემოგთავაზოს თურმე Google-მა. Ამ შემთხვევაში შეგვიძლია შევიდეთ tools-ში, უკვე ავირჩიოთ ბრძანება voice typing-ი და voice typing-ში ავირჩიოთ ენა. ენა იმისთვის რომ ავირჩიოთ ქართული, უნდა ჩავიდეთ ქვემოთ, ვიპოვოთ ქართულად. Შემდეგ დავაჭიროთ და მოდით ვნახოთ, გავტესტოთ ეს ამბავი. Გამარჯობა. Მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და თქვენ უყურებთ ვიდეო გაკვეთილს. Მადლობა ყურადღებისათვის. Როგორც ხედავთ, დაიწერა ტექსტი და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა, თქვენ შეგიძლიათ ელაპარაკოთ და Google-ი თვითონ დაწერს თქვენს text. Ეს ყველაფერი შეგიძლიათ უკვე შეინახოთ და სამომავლოდ გამოიყენოთ როგორც აკრეფილი ტექსტი. Თუ მოგეწონათ ეს ფუნქციონალი, არ დაიზაროთ და მოიწონეთ ჩვენი Facebook-ის გვერდიც და გამოიწერეთ ჩვენი YouTube-ის არხიც. Მადლობა თქვენ და მომდევნო დღეებში უკვე დაელოდოთ ახალ ვიდეოებს, რომლებიც იქნება Google-ის სერვისებთან დაკავშირებით. Დროებით.